Salome Zurabishvilma განცხადება გააკეთა, რომ იგი სათავეში უნდა ჩაუდგეს ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის ამ რევოლუციურ გეგმას. რასაკვირველია, იგი არ გაითვალისწინებდა არც ვენეციის კომისიისათვის, კომისიის დასკვნებისათვის დალოდების რაღაც საჭიროებას და არც შარლ მიშელის მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ექსპერტებმა კიდევ შეიძლება დამატებით ამ თემაზე იმსჯელონ. არც იყო მოსალოდნელი, რომ იგი რაღაცა მართლაც რაიმე შანიშნავს ამ საკითხებთან დაკავშირებით წარმოადგენდა და საშუალებას მიცემდა საზოგადოებას ევლო შეთანხმების გზით. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ რადიკალური ოპოზიციის გეგმები არ იცვლება, რევოლუცია არის ერთადერთი მათი გამოსავალი, ვინაიდან არ აქვთ არანაირი შანსი გაიმარჯვონ არჩევნებში. რატომ არ დაემოდა სალომე ზურაბიშვილი, როგორ ფიქრობთ, ვენეციის კომისიის დასკვნას და პროცესი ხელოვნურად ვეტოს დადებით ჩაკეტა თუ არა ბაგრამდე? ეგ მოვყევი ახლა. ახლინა თქვა იგივე. არა, ფაქტორას ნიშნავს შენიშნების გარეშე. არა, ვეტო შენიშნების გარეშე არის კონსტიტუციის დარღვევა, არ შეიძლება. პრეზიდენტს აქვს ვალდებულება, თუნდაც პოლიტიკური შეფასებების ნაწილიც იყოს გათვალისწინებული, მაგრამ ძირითადად ვეტო უნდა ასახავდეს სამართლებრივ დამოკიდებულებას კონკრეტული საკითხის მიმართ. ეს მისი ვალდებულებაა. ამ ვალდებულებას როცა არასრულებს, ნიშნავს იმას, რომ კონსტიტუციას კიდევ ერთხელ სერიოზულად აცდა. და გარდა ამისა, კიდევ ნიშნავს იმას, რომ ხელის შეწყობა უნდა ერთადერთი მიზნისათვის, აი ამ შეუთანხმებლობის, აი ამ სტატუს-კვოს შენარჩუნებას, ვინაიდან არ უნდა, რომ ეს მოხდი დაეცეს, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია უდგას სათავეში და თავად ლამობს რადიკალური ოპოზიციის ლიდერობას. პოლიტიკა წერს, რომ საკუთარ წინასაარჩევნო კამპანია უცხოური გავლენის საარჩევნო, უცხოური გავლენას აქცევს საარჩევნო კამპანია და აქტუალური გახდა უფრო კითხვა, თქვათ, რაც არის ევროპისთვის გადაუდებელი აუცილებლობა, რატო ეკრძალება ის საქართველოს. მართალია, თქვენი გუნდის წევრები სვამენ კითხვას, მაგრამ რა არის თქვენი პასუხი მართველი პარტიის? მე არა, მართველი პარტიის წარმომადგენელი, ბატონო. ამასთან ერთად ჩაისაბეთ, რატომ არის ეს საგანი გამჭვირვალობის კანონი საქართველოში ამ ფონზე და ხომ არ არის ორმაგი სტანდარტი? ორი ნაწილისგან შედგება რა ჩემი პასუხი. ერთი უნდა გავიმეორო ჩემი კოლეგების განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არანაირი საფუძველი რაიმე ეჭვი შეიტანო ამ კანონის რეალობაში და აუცილებლობაში არ არსებობს. ამაზე მიუთითებს თუნდაც ურსულა ვონ დერ ლაიენის განცხადება. და არა მარტო მისი განცხადება პირადი, ეს არის დამოკიდებულება და ევროდირექტივა, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ევროპის ქვეყნებმა. ნუ გერმანია ამის წინააღმდეგია, საფრანგეთმა უკვე სენატში წარადგინა და ითვალისწინებს უსაფრთხოების სამსახურების ჩართვას ამ საკითხებში, მათ შორის ფარული მიყურადებით და მთელი რიგი საკითხები აქვს ჩამოყალიბებული. არის მეორე საკითხი, რომელსაც ჰქვია ორმაგი სტანდარტი. ორმაგი სტანდარტი ნიშნავს იმას, რომ საქართველოში არ არის მთავარი ამ კანონის აუცილებლობაზე საუბარი. საქართველოში მთავარია იმ გზის გაყოლა, რაც თავიდანვე ქონდა იდეაში ჩადებული რადიკალურ ოპოზიციას. ეს არის პროცესების რევოლუციური გზით დესტაბილიზაციისაკენ წარმართვა, ძალადობრივი შეცვლა ხელისუფლების და შემდეგ იმის განხორციელება, რაც კიდევ ჯერ 2022 წელს მოითხოვა ზელენსკიმ, როდესაც მიმართა საპროტესტო აქციას. და რისთვისაც გაიწვია ელჩი, ეს არის ჩვენი ჩართვა იმ პროცესებში, რასაც აი ამ საომარი მდგომარეობა ქვია. რასაკვირველია, საქართველოს უკრაინიზაცია, როგორც უკრაინას, ასევე ბალტიისპირეთის ქვეყნებს, რომლებიც მოწყვლადები არიან, ან თავს მიიჩნევენ მოწყვლადებად, რასაკვირველია, არის ის ამოცანა, რასაც რისი რეალიზაციის მცდელობასაც ეხლა ვადევნებ თვალყოს. არ იქნება ეს კანონი, იქნება სხვა მიზეზი, მაგრამ დესტაბილიზაცია რჩება თავარ ამოცანა. წინააღმდეგ შემთხვევაში კანონს არაფერი, არც პათოსი, არც ფორმულირება, არაფერი რუსული არ აქვს და ეს რუსეთის თემაც, ყვადაღებული თემაც სწორედ აი ამ სპეკულაციებისთვის არის გამოყენებული.
ხალხი საზოგადოება განსაკუთრებით ეს გულუბრყვილო და შეიძლება ზოგ ხანდახან გულწრფელი ახალგაზრდები დაარწმუნონ იმაში, რომ თითქოს საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა რუსეთისაკენ მიდის. არც ერთი ნაბიჯი საქართველოს ხელისუფლებას 2012 წლიდან მოყოლებული რუსეთის სასარგებლოდ არ გაუკეთებია. ყველა იმას, ვინც დღეს ითხოვს ხელისუფლების შეცვლას, მათ შორის ძალადობრივი გზით, ყველას დაშვებული აქვს ეს მთავარი დანაშაული საქართველოს ხალხის, საქართველოს მიმართ. ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რათა რუსეთს დღეს კონონდა გარკვეული უპირატესობა და საქართველოს ტერიტორიაზე ყოფილიყო განლაგებული სამხედრო ობიექტები, რომელიც ყოველდღიურად გვიქნის საფრთხეს. ასევე ვითხოვთ მაკრონის და შოლცის განცხადებაზე, ისინიც აკრიტიკებენ ამ კანონპროექტის თუმცა ხო, ერთად მაშინ ერთად ანუ მათი მხრიდან რას ნიშნავს, როდესაც საფრანგეთი თავად მსჯელობს ამ კანონპროექტს, თუმცა მაკრონი შოლცისგან გვესმის კანონპროექტს. სწორედ ეგ არის პასუხი, ახლა ახლიდან გავემეორებ რა, თუმცა წინა პასუხიდანაც შეგეძლოთ ამ მოგეგრება. ანუ აქ კანონი არაფერ შუაში არ არის, აი ამას ნიშნავს. აქ არის იდეა ისეთი, რომ რადიკალურმა ოპოზიციამ მოახერხოს ხელისუფლების სათავეში მოსვლა და მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების ამ გააფთრებული მონდომებით და მოღვაწეობის საფუძველზე. ეს არის ის საკითხი, მათი განცხადება წარმოშობს კითხვას, რომელსაც ჯერჯერობით პასუხი არ აქვს ჩვენი პარტნიორების მხრიდან. და ჩვენთან საზოგადოებაში კიდევ კი აქვს ძალიან კაფეო პასუხი. ეს არის მცდელობა იმისი, რომ ხელისუფლება შეიცვალოს ძალადობრივი გზით და აბსოლუტურად იგნორირებულია საზოგადოების უდიდესი ნაწილი, რომელიც ახლა ხანს თუნა 29-ში აპრილს და გინდა 17 მაისს ვიხილეთ საქართველოს ქალაქების ქუჩებში. ხო, ნებისმიერმა როდესაც ეკონომიკური ფაქტორები არაფერი ისეთი არ არსებობს, რომელმაც შეიძლება რაღაც კრიზისის ნიშნები გააჩინოს ქვეყანაში, ეს იმას ნიშნავს, რომ აქცენტები, ვისაც ქვეყნისთვის ცუდი უნდა გადაიტანოს პოლიტიკურ მდგენელს. ისეთი სურათი წარმოადგენს, რომ საქართველოში უკვე მიმდინარეობს პროცესი, აი მეიდანიზაცია მიმდინარეობს, შეჯახებებია, სისხლი იღვრება და რასაკვირველია, აქ ეკონომიკური საკითხებიც არის ჩართული, ეკონომიკური თემაც არის ჩართული და ამან განაპირობა გარკვეული აჟიოტაჟის შექმნა. ეს არ ახასიათებს მხოლოდ საქართველოს, ეს ნებისმიერი ქვეყნისათვის საკმაოდ ისეთი საფრთხის შემცველი თემაა, როცა აჟიოტაჟი განაპირობებს გარკვეულ ეკონომიკურ უარყოფით პროცესებს. რასაკვირველი, ამას დაუპირისპირდა ის ჯანსაღი ეკონომიკა, ჯანსაღი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ქვეყანას გააჩნია, ვითარება დასტაბილურდა და იმედია, რომ უახლოეს პერიოდში ეს ადამიანები ვეღარ შეძლებენ ამ ვითარების შეცვლას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცდილობები იმისა, რომ ეკონომიკა დაზიანდეს, იმისა, რომ ლარის კურსი დაზიანდეს, კიდევ გაგრძელდება და ფაქტია, რომ ნახევარი საათი დაუთმეს BBC-ს ეთერში ადამიანებს, რომლებიც სჯელობენ იმ საკითხზე, რომელიც თითქოს და არც უნდა იყოს საინტერესო გლობალური მასშტაბით. მსჯელობენ და არა მარტო მსჯელობენ, უშველებელი რაოდენობის დეზინფორმაციას აწვდიან ბიზნესებს. ანუ ეს ადამიანები, მაგალითად, ბინადრები, ზესაც საუბრობთ,
დასახელებული ადამიანები კი დასახელებული ადამიანები მათ შორის დინო ევგენიძე ღებულობდნენ მონაწილეობას ყველაფერში რასაც ქვია დესტრუქციული პროცესების განვითარება პოლიტიკურ ნაწილში ეკონომიკურ ნაწილში და მათი ძალისხმევა მათი ამოცანა მათი როლი აი ამ დესტაბილიზაციის განვითარების პროცესში არის აშკარა და არის გამოკვეთილი კანონი მხოლოდ ივანიშვილს ადგება და მისთვის შემოიქო ქართულ მოძნობა. კი კიდევ ერთხელ ვამბობ, შეიძლება ისთვის არის რა არის კანონის მიზანი და ასევე ამ შემთხვევაში ამდენად დასაბუთებული იყო ზურაბიშვილის ვეტო. არა, აბსოლუტურად ზურაბიშვილს ძალიან კარგად ესმის, რომ ეს არავითარი პიროვნული რაიმე ინტერესი ამაში არ შეიძლება ქონდეს ზურაბიშვილს. ამაში არანაირი პიროვნული ინტერესი არ შეიძლება ქონდეს კონკრეტულ ადამიანს. მათ შორის ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რასაკვირველია, ეს არის ადამიანი, ვინც მილიარდები დახარჯა საქართველოში და თუ კი რამე გააჩნია, აქეთ შემოაქ. და არაფერი გაუტანია იქით განსხვავებით იმ ადამიანებისაგან, რომლებმაც გაძარცვეს ქართული ჯარი და ბანკის ფონდები, იცით, ვისიც არის ლაპარაკი. რა ჯობია იმას, როდესაც შემოდის. რასაკვირველია, ნებისმიერი რესურსი, რომელიც საქართველოში შემოდის, უნდა იყოს ახალისებული, ვინაიდან ეს ქმნის ადგილებს, სამუშაო ადგილებს და ვინაიდან ეს ეხმარება ბიზნეს და ეკონომიკას საქართველოში. არა, ზურაბიშვილის ვეტო ამ შემთხვევაში იყო მოტივირებული მხოლოდ ერთით, იმით, რომ დააზიანოს ქვეყანაში ეს პოზიტიური ტენდენციები. და ფეხი აუწყოს იმ მავნებელ ქმედებებს, რაც სულ ახლა ხანს ჩაიდინეს კონკრეტულმა ადამიანებმა, როდესაც ინფორმაცია გაიტანეს საქართველოში ეკონომიკური ვითარების თაობაზე აბსოლუტურად შეუსამობო იმ რეალობისა, რომელიც საქართველოში რეალურად არსებობს. აქედან გამომდინარე, სწორედაც კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა დავადასტუროთ, რომ არა მარტო პოლიტიკურად, არამედ ეკონომიკურ ასპექტშიც სალომე ზურაბიშვილი მოქმედებს იმ გეგმით, რომელიც რადიკალურ ოპოზიციას გააჩნია. პრემიერ-მინისტრმა დღეს მთავრობის სხდომაზე ისაუბრა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ აქციების ერთ-ერთმა ლიდერმა განაცხადა, რომ მას სურს უკრაინელების. თქვა, რომ ეს არ არის შემთხვევითი წამოცდენა, მათ სურს საქართველოს უკრაინიზაცია, რასაც ჩვენ ვერ დავუშვებთ. აი, მისი პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება რომ შევაფასოთ. არ იყო ეს მხოლოდ ერთ-ერთი ლიდერის წამოცდენა. ვფიქრობ, პრემიერმა საკმაოდ ფართოდ ილაპარაკა იმ ვითარებაზე, რომელიც აი ამ წამოცდენას თუ ამ განცხადებას საკმაოდ სერიოზულ, სოლიდურ საფუძველს უქმნის და კითხვების ნიშნებს წარმოშობს. ეს არის რეალობა, სამწუხარო რეალობა და ფაქტია, რომ აი ბალტიისპირელი მინისტრების განცხადებებიც სწორედ აი ამ მიმართულებით იყო ჩამოყალიბებული. რომ უკრაინელები იბრძვიან, ბრძოლობენ, სისხლიან თავისუფლებისათვის, თითქოს აქ საქართველოში რაიმე ემუქრება ქვეყნის თავისუფლებას და თითქოს ის ხალხი არ არსებობს, ვინც ესე მასიურად გამოვიდა ქუჩებში მათ შორის 17 მაისს. სალომე ზურაბი. კაი, მიდი და მე რომ ეთქვა. სალომე ზურაბიშვილის ეს განცხადება ახალი სხვადასხვა ვარიაციებით როგორ? ო, არისო მარტო ზურაგერჩი. ეს ზურაგერჩის განცხადება არ არის მხოლოდ, ეს არის განცხადება, რომელიც ახლა ხანს გააკეთა სალომე ზურაბიშვილმა და საერთოდ ეს უნისონში განცხადებების კეთება მეანიშნებს იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა ლიდერია აი ამ ჯგუფში და რასაკვირველია, ნაციონალური მოძრაობის სატელიტებად უნდა იქნეს განხილული მათ შორის გერჩი ჯაფარიძე, რომელიც გენერალური მდივანი იყო სულ ახლა ხანს ნაცმოძრაობის. აა, სხვადასხვა ფაზაზე არიან გაფანტულები, სხვადასხვა ამოცანები აქვთ მათ, მაგრამ ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობა,
რეალურად დესტაბილიზაცია არის ამოცანა. არჩევნების თაობაზე დაიწყეს ბოლო პერიოდში ხმამაღალი განცხადებების გაკეთება, თუმცა ეს არის ყველაფერი პირფერობა და სიყალბე, რასაც ხედავთ მოქმედებიდან. არჩევნები მათთვის მეთუმეტეს ელექტრონული, მეთუმეტეს როვერ გაყალბდება, მეთუმეტეს პროპორციული, მათთვის მოსახერხებელი და მისაღები არ არის. ხო, ყველა პარტია ერთად უნდა ვიხილო, განვიხილოთ ერთ ჯგუფში, გახარიადან დაწყებული, დამთავრებული, აი ამ პარტია დროაზე, ლელოზე თუ ნებისმიერ სხვაზე. ეს არის ყველა ერთ უნისონში ერთი გეგმით მოქმედი პოლიტიკური სუბიექტები. შეიძლება გამონაკლისი დაუშვათ, ვთქვათ, გირჩი, რომელიცაც აი ეს პარლამენტში გააჩნია თავისი პოლიტიკური ჯგუფი. დანარჩენი ყველა ერთია, ნაცმოძრაობა, ეს არის ადამიანების გაერთიანება, რომელმაც სისხლი დაღვარა, რუსეთ ჩააბარა ტერიტორიები და რეალურად ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რათა რუსეთს აქ ეს უპირატესობა ქონოდა. სამხედრო უპირატესობაზე მაქვს ლაპარაკი კავკასიის რეგიონში, ზოგადად და არა მარტო საქართველოში, რომელმაც აწამა და ადამიანის უფლებები დაარღვია. ესენი არის მთავარი მიმართველი ძალა, მაგრამ ვინაიდან ესეთ ბნელი წარსულის გამო რაღაც გარკვეული ანტურაჟი შეიქმნეს, მაგრამ აი ამ ბოლო პერიოდში მათი სახე, რასაც გქონდა, წინ წამოვიდა, როგორც ეს მოსალოდნელი იყო და რაზედაც უკვე დიდი ხანია საუბარი. ზურაბიშვილი თავის როლს მიიჩნევს და გამას თავობაზე განცხადება გააკეთა, რომ იგი გაშლის ქოლგას და ამ ქოლგის ქვეშ გაერთიანდება ყველა. იგი აკეთებს განცხადებას და აზღვებს იმ შესაძლებლობას, რომ ახალგაზრდებმა შეიძლება არ მიიღონ ლიდერად ნაცმოძრაობა. აი ამის დამზღვევად, გარკვეულ დამზღვევად, მეხამრიდად არის სალომე ზურაბიშვილი წარმოდგენილი, რომელიც ცდილობს აი ამ მეხამრედის თუ დადებითი სახე მისცეს იმას, რაც ვერანაირად ვერ გასწორდება ბნელ და სისხლიან სახეს, რომელიც ნაცმოძრაობას გააჩნია. აი ეს არის მისი როლი. უკვე მოისმინეთ პრემიერის განცხადება თაკოაშვილის, რომ ვეტო დაიძლება. ამის შემდეგ ვეტოს დაძლება იქნება მხოლოდ თაროზე შემოიდება ეს ვეტო, თუ ამოქმედება კიდეც და ამაზე ცალკე გეჭირება თქვენი პოზიცია, რომ გითხრათ, თუ არის ცნობი, იმიტომ რომ მაინც კულუარებში საუბრობენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, რომ შეიძლება არ ამოქმედონ ეს კანონი ცოტა ხნით და თაროზე შემოიდეს. ამაზე თუ არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ ამოქმედება კიდეც ვეტოს დაძლევასთან. საინტერესო შეკითხვაა. მოულოდ ველად საქმე იმაშია, რომ აი ამ კულუარულ საუბარს არ აქვს მარტო ნაცმოძრაობაში ადგილი. ეს საზოგადოებაც, დიდ საზოგადოების დიდი ნაწილი მოელოდა იმას, რომ გარკვეული შეთანხმებები შეიძლება შემდგარიყო, მათ შორის იმის მერე, რაც ვენეციის კომისია წარმოადგენდა თავის დასკვნებს, ან თუნდაც შარლ მიშელის მიერ შემოთავაზებული ექსპერტთა ჯგუფი ამ საკითხებზე ემუშავებდა. ამერიკის შეერთებული შტატების მაღალ ჩინოსნის განცხადებაც აი ამისკენ მიუთითებდა, რომ შესაძლებელია იმ სტანდარტებზე ვილაპარაკოთ, რომელიც უფრო მისაღებია და უფრო მათი აზრით უფრო ახლოს არის რაღაც ევროპულ სტანდარტთან, თუმცა ევროპული გაცილებით უფრო მკაცრი და ხისტია ამ შემთხვევაში აი ამ კანონთან დაკავშირებით მაგ საუბარი. მაგრამ ამას ყველაფერ სალომე ზურაბიშვილმა თავის ვეტოთ იგზა ჩაუკეტა. ფაქტიურად მან არათუ მარტო კონსტიტუცია დაარღვია, არამედ არ წავიდა იმ გზით, რასაც შესაძლო კონსენსუსი შეიძლება მოყოლიყო. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ძლიერდება ის შეკითხვა, რომელიც არაერთხელ დაისვა. ხომ არ არის ეს მიზანი, მისი მიზანი ხო ერთადერთი, რომ როგორმე არ შედგეს არანაირი პროცესი პოზიციების დაახლოებისა და როგორმე აი ამ ქუჩის აქციებმა
ქუჩის აქციებმა განაპირობოს დესტაბილიზაცია და შემდეგ ხელისუფლების შეცვლა და შემდეგ უკვე აი ამ უკრაინიზაცია საქართველოს. აი ეს არის ჯაჭვური პროცესი, რომელიც ჩვენ რომელსაც 2022 წლიდან ვადევნებთ თვალს, ზუსტად იმ დღიდან, როდესაც ზელენსკიმ მიმართა საპროტესტო აქციას, რომ ხელისუფლება ჩამოეშორებინათ მართვის სადავეებიდან და წასულიყო ქვეყანა მეორე ფრონტის გახსნის სტრატეგიით. აი იმ დღიდან მოყოლებული, აი ამ ვეტოს დადებამდე ეს გეგმა, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვანაირად შეიფუთა, ეს გეგმა არ შეცვლილა და ეს ვეტო გვიჩვენებს, რომ ეს გეგმა რადიკალურ ოპოზიციას კვლავ ძალაში აქვს, ხოლო სალომე ზურაბიშვილი ცდილობს, რომ რადიკალურ ოპოზიციას სათავეში მოექცეს. ბატონო, ამ არ გამორიცხავთ, რომ შეჩერდეს კანონის აღსრულება ვეტოს დაძლევაში? არა, მე არ მეთქვამს, რომ არ გამორიცხავან, არ გამორიცხავ. ამაზე ხო ამ თემაზე ლაპარაკი არ ქონია, როდესაც ვეტო დაიძლევა და პარლამენტის თავმჯდომარე ხელს მოაწერს კანონს, განსაკუთრებით ეს კანონი ძალაში უნდა შევიდეს და არის ერთადერთი მოთხოვნა ყოველგვარი ჭორების და ტყუილების მიუხედავად, რომ ეს თითქოს ფიზიკურ პირებსაც ეხება. ამას ვიცი, მე ჩანაწერიც რაღა ლაპარაკობ, დამაცადე რომ მივიყვანო ბოლომდე და ნუ გადაიქცევით ხოლმე, უცე პოლიტიკოსებად რა, ჟურნა. ხო, მითხარ, არა, მე ლაპარაკობ და შენ მეუნები, რომ ჩანაწერია. აი რაში, რატომ მაწყვეტინე? ჩანაწერია, ის არის ჩანაწერობა. კიდე ახლა საზოგადოებას თქვენ ატყუებთ, იმიტომ რომ ჩანაწერი სულ სხვა რამეზე ლაპარაკობს. პირ ფიზიკურ პირს არანაირად არ ეხება ვალდებულება, რომ დარეგისტრირდეს იმ შემთხვევაში, თუ კი რაღაც ფულად რესურს ღებულობს საზოგადოებიდან. რაშიც თქვენ გინდათ დაარწმუნოთ საზოგადოება. ან არ ეხება იმ ადამიანებს, ვინც კონკრეტულად დაფინანსებულია იმ შემთხვევაში, თუ კი ამ არასამთავრობო ორგანიზაციას გააჩნია გარკვეული და ნათელი და აშკარა დღის წესრიგი და მისი ფინანსები გამჭვირვალე. არანაირად არ ეხება, მაგრამ როდესაც კონკრეტულად არასამთავრობო ორგანიზაცია მაგალითად არასრულებს შეთანხმებას და არ რეგისტრირდება, ამასთან დაკავშირებით შესაძლოა საჭირო გახდეს კონკრეტული პირადი მონაცემების მოპოვება იმ ადამიანებისაგან, ვინც კონკრეტულ პროექტთან არის დაკავშირებული. ეს ამ ადამიანების, ამ ფიზიკური პირების არანაირ ვალდებულებას არ გულისხმობს, რომ დარეგისტრირდნენ როგორც ფულის მიმღებნი და გამჭვირვალობა უზრუნველყონ. ეს არის განსხვავება ამაში, როგორც ადამიანებისა. და მით უმეტეს ის უსინდისო ტყუილი, რაც ბარამიძისგან გავიგონეთ, რომ თურმე ამ პირად მონაცემებში იგულისხმება პირადი ცხოვრება, პირადი სექსუალური ცხოვრება, თუ ის ადამიანების გარკვეული ფიქრები, რომელიც მის პიროვნებასთან არის დაკავშირებული. აქ არის ლაპარაკი იმ მონაცემებზე, რომელიც კონკრეტულ პროექტს ეხება და ასეთი ინფორმაციის მიღება კონკრეტულ შემთხვევაში სახალხო დამცველიდან დაწყებული საგადასახადო სამსახურებზე ყველას შეუძლია მიიღოს იმ შემთხვევაში, თუ კი ამის საჭიროება არსებობს. ასე რომ დეზინფორმაციის ანუ ხაზი მოგვნება ამოქმედება თუ არ მოქმედება, თუ ამოქმედება უფრო როგორც ხელს მოაწერს, ანუ კანონი ამოქმედება ამით შემოიძლება. ამ დაველოდოთ რა პროცესებს. მე არ მინდა ეს რო რაღაც მოლოდინები გავაჩინო. მე ამბობ, რომ იყო ლაპარაკი იმის თაობაზე, რომ გარკვეული პროცესები შეთანხმებულიყო, მათ შორის თუნდაც ელჩებთან ან ექსპერტებთან ან იმ განცხადებულ ფორმატში, რომელიც შარმიშელმა წარმოადგინა, მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა დაუსვა წერტილი ამას ყველაფერს თავისი ვეტოთი, იმიტომ რომ რაღაც მასხრად აიგდო საერთოდ, გადაიჭრა პოლიტიკურ რელზე და არღვია კონსტიტუცია და გაწერა ისეთი რამ, რაც არ შეესაბამება არც კანონს, არც არანაირ სტანდარტს, თუნდაც პოლიტიკური ეთიკისა. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი მიზანი არის, ჩვენ არც ახლა ვართ დახურული მშენებლობისათვის და ნებისმიერ დონეზე, ნებისმიერ საექსპერტო დონეზე შეგვიძლია განვიხილოთ შემდგომი განვითარება
Անգրամ ես իմաս արնիշնասրով ես վետո գաղուքվնեպա, վետո արսերովս, եկ շեկիտխով դահոսույթ Սալոմիս ուրաբիշույս ռոմելից լիդերատիկցա, թումցակի դերտքլու ամբով պարապերի դախորուլի առարի ճերջերովը չոն զադավարդ անույ խիլոտ նեբիս մեր պորմաչի մաչորի սախալ գազդեպտա նեբիս մերի սախիտքին ումենց ամ կանոն սեխիպա։ Սալոմ ես ուրաբիշվիլծը, մագրամ այդ մայն սլադրով կիտ� Սագիտխի դա աշկարայիկո մտելի առասանդորով որգանիսացիվ դեր հադիկալուր ոպոզիցիս կմեդեմի դան կաղոմ դինարը աշկարայիկո կեգմադան միզաներում սակարտելուշ մեորի պրոնդի կաղսնելիկո անու կարգոյուլի սամխիդրով ռեսուրսերդի Հարիս սաշոլեպած միսա նացմոնդրով, այմ ծուտիտան մոգոլեպուլի ռոտեսաց դայիսու համոցանարը ռոգորմ է ռուսես տավիս ռեսուրսի էխարջը սակարտվելու շիտա, իսի սխլիս կալո մոյեցխոր ռոգորից մասակ մոցխոբելի ուգրան կոլեկտիվ նացմուզրով աստանիրթատ մուդմի այդ ամտքիցոսրով սակարտուլոս սագարայով կորսի շեիցուալը։ Ասագորել է ամաս գավոլ է նաք մաչորիս պարտնիոր կեղնեմիս պոլիտիկուր էլի տեպշի, մաչորիս սազուգադով է հասակորվելի է, ույլա պերի մետիսիք իտկերներով ռոգորմ է իկնել այան ձալից միերի մետոդիտ շեիցուալուս խելի սուպլիպա։ Սալոմի զուրաբիշույլի ամոք մենտեպիս էրտերթի լիդերի է, իգի առատու արսամբովստամովուկ ռոմելից շեղա սամխեդրով դա էկոնոմիքոր դա պերիսպիրեպաշի Հուսեցից պետերացիաստան։ Հաչ է եխեպա մոգոնել միցրոտ, իտքո սագարոյվ կորսի սակարտելուս խելեսու պլեպամ շեցուալա դա եգի պրորոսուլի Արամետ ախալ գազդեպիս դիդինացրի ռոմելի դվես կուրճաշի սապրոտեստով ակցիևս ծարմարդավս։ Արդալիա ուարգոպենի մսրուն ացմնձրով աստանամի կավշիր եկտմանամ պակտի ուրը թավիսի եներգիր կսասուղսնիան սիսխլիան ացմնձրով Ասակորել է ազգատացխոտիլ է նեմիս մեր շենտխովաշի արիս պոզիտի ուրիդա նեմիս մեր կեղնի սատույս միսի նակրեմիս գամարջեմա այամ գանսակութրեպոլ ասպարեզում բազեր հողորից արպեղբուրծ Եվրոպիս չեմպիոնատի արեմ նիշտնել լովանի, առամարդոյի միտոմրով ես արի սակարտուրլոս ծարմոն չինաբիս էրտերթի դիդի ռեսուրսի, առամետ կանցտա ծարմանտե միսա, կանցտա այամ տածաբուլի, տատուրթուլի, էմոցիևի տատուրթուլի, ուարգուպիտ էմոցիևի տատուրթուլի, սիտուացիի դան, միտարեմի դան, ատմոսպերով դան գամասուլիսա, ռասակորվելի է ձալիան նիշնելովանի է, չու ենի կարպնիսատուս, դե ես Եպիս մեր մա գամարջույապամ, դաց կանձալիան գանեպի բրեպուլ էպի վարդ համ գամարջույապեպիտ, կանսակութրեպիտ ուկանասնել պերիոտչի, մագրամ էրդ սամծուխարով պակց կետգույթ,
ეს არის ის, რომ ეს გამარჯვება არათუ არ უხარიათ, არამედ პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთ რესურსად გამოყენებული აქ რადიკალურ ოპოზიციას, რომ წარმატება არ იყოს. Რომ ეს ატმოსფერო, ფსიქოლოგიური ატმოსფერო იყოს დატვირთული მხოლოდ ნეგატივით. აქედან გამომდინარეობს, მე მგონი, დარწმუნებული ვარ, ის ბულინგი, რომელსაც სპორტსმენები განიცდიან. ვინაიდან მათ ფსიქოლოგიური მდგომარეობა მნიშვნელოვნად და ფსიქოლოგიური მდგომარეობაზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული გუნდის წარმატება. აი ესეთი ინტენსიური გააფთრებული ბულინგი სწორედ იმის მიმანიშნებელია, რომ საპირისპიროდ იმპოზიციისა, რაზედაც პრემიერ-მინისტრი საუბრობს, რომ საქართველომ კიდევ ერთხელ გაიმარჯვოს და თავისთავად აჩვენოს, აი ამ საპირისპიროდ პოლიტიკური ამოცანა ჩვენი რადიკალური ოპოზიციისა არის ის, რომ საქართველომ ეს გამარჯვების განცდა დაგარგოს. იქნება ეს ჭიდაობაში, კალათბურთში, რაგბიში, ნისკოსნობაში, პარიკაობაში, თუ სადაც გინდა, ჭადრაკში, სადაც საქართველო აღწევს განსაკუთრებულ წარმატებებს, აი ეს საკითხი ძალიან აღელვებს რადიკალური ოპოზიციის ჯგუფს. პოზიტივი არ უნდა იყოს, მათ შორის სპორტში, ეკონომიკაში, კულტურაში, სოფლის მეურნეობაში, პოზიტივი არ უნდა იყოს. ქვეყანაში ლარის კურსი რყევას უნდა განიცდიდეს და ჩვენი ფეხბურთელები უნდა იყვნენ წარუმატებლები. ეს არის მათი ამოცანა. ამ ამოცანის რეალიზაცია ვერ უნდა მოახდინონ. და წახალისება გუნდების ეს საერთაშორისო პრაქტიკაა და არა მარტო ქართული საქართველოს მთავრობა, არამედ აგერ ქართულ ჯგუფით საკმაოდ სერიოზულ წახალისებას, ფინანსურ წახალისებას პირდება, ისევე როგორც მათ ახასიათებს ზოგადად ეს მათი ხელწერა, მიუხედავად პოლიტიკური ვითარების სულ ესე იყვნენ. ოპოზიციას ქვეყნის ეკონომიკასთან დაკავშირებით საკმაოდ ნეგატიური პოზიციები აქვს, თუმცა გამოქვეყნდა ახალი მაჩვენებლები. პირველ კვარტალში არის 4% შემცირებული უშაობის მაჩვენებელი და 14% შეაგინა ნაცვლად შაშანდელი შესაბამისი პერიოდის 18%, ან რეალურად უშაობის დონე არის შემცირებული. ის რომ შევაფასოთ ნუ ეკონომიკურ სფეროში ვითარება აბსოლუტურად განსხვავებულია, განსაკუთრებით 2012 წლის პერიოდთან შედარებას თუ მივყვებით, დავინახოთ, რომ არამარტო ადამიანების უფლებების ესეთი სადისტური დარღვევებს ჰქონდა ადგილი, არამედ ამ ადამიანების საერთოდ იზოლირებას აქტიური პოლიტიკური ცხოვრებიდან და ეკონომიკაში მათი მონაწილეობიდან. ეს გარკვეულ ამოცანას ემსახურებოდა, ვინაიდან სრულიად ყოფილიყო სახელმწიფოზე დამოკიდებული და იყვნენ სახელმწიფოზე დამოკიდებული ადამიანები და ისინი, ვინც არ არიან დამოკიდებული, იყვნენ იმ შიში, რომ მათზე ფიზიკურ ზეგავლენას მოახდენენ. ეს პოლიტიკა იყო, ესეთი სტრატეგია იყო და ამისი 1000-ნაირი გამოვლინება არსებობდა. დღეს თუ მცირდება უმუშევრობა და იზრდება სამუშაო ადგილები, ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფომ უშველებელი ინვესტიცია გააკეთა იმაში, რომ შექმნილიყო საწარმოები. დღეს კი ისევ აი ამ უტიფარი ქილიკი იმაზე, რომ აბა სად არის გვაჩვენეთ 100 საწარმო, ყველა მიცის, რომ 1000-ზე მეტია ესეთი საწარმო და კიდევ 1000-ზე მეტია მეურნეობა, რომელიც სოფლის მეურნეობამ წაახალისა. უშველებელია რაოდენობა იმ საწარმოებისა, სადაც ადამიანები დასახლდნენ და მუშაობენ და უფრო მეტსაც გეტყვით, არსებობს ვაკანსიები, რომელიც ამა თუ იმ მიზეზით არ ივსება. მართალია დამაკვალიფიციურ ვაკანსიებზეა ლაპარაკი, მაგრამ ფაქტია, რომ ვაკანსიები არის და ისინი ვერ ივსება. ეს ტენდენცია რომ გაგრძელდეს, რასაკვირველია, არ უწერია რადიკალურ ოპოზიციას, არათუ გამარჯვება ამარჩევნებზე, არამედ ზოგადად არასოდეს. ეს ტენდენცია რომ გაგრძელდეს, მათთვის არის ეს პოლიტიკურად არახელსაყრელი და ყოველთვის ექნებათ განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ არც ის საწარმოები არსებობს, არც სამუშაო ადგილები არსებობს და თურმე ნოიტყვით და ადამიანის უფლებებიც ირღვევა საქართველოში. ამას ლაპარაკობენ ადამიანები, ვისაც სისხლში აქ ხელები გასვლილი და ყვებამდე.